თბილისში საშემოდგომო რგვები იწყება. დედაქალაქის მერიის განმარტებით მიმდინარე წლის შემოდგომაზე 80,000-მდე ხემცენარის დარგვა იგეგმება. ასევე გამწვანების ღონისძიებები დაგეგმილია ქალაქის შემოგარენსა და ცენტრალურ უბნებში, სკვერებსა და პარკებში. თბილისის მერიის ინფორმაციით დაერგვება დიდი ზომის ხეები და აღდგება დაზიანებული კორომები. დილიდან მიმდინარეობს სეზონური რგვები, კონკრეტულად რგავთ 50 ცალს კიპარისის ნერგებს. Ანუ როგორც მოგახსენეთ, განაშენიანებას ვიწყებთ მახათის მთისა და თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიებიდან. ამჟამად შემოსულები ვართ საცხოვრებელი კორპუსების და სკვერების მიმდებარე ტერიტორიებზე. ხედავთ, მოსახლეობა გვაყოფილია, გვეხმარებიან, ჩართულები არიან აქტიურად ღონისძიებაში. ესეთი ღონისძიებები გაგრძელდება დეკემბრის შუარიცხვებამდე. გრძელდება საშემოდგომო რგვები თბილისის თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში. მოსახლეობასთან ერთად შეირჩა ადგილები, სადაც ვრგავთ ხეებს და ეს არის კომპონენტი, რომელსაც ჩვენ დავარქვით ქალაქში ტერიტორიების ხეებით შევსება. ამ კონკრეტულ ტერიტორიაზე, ეს არის ნუცუბიძეზე, დავრგეთ 50 ჰორიზონტალური კიპარისი და ფიჭვები და ასევე ცოტა ქვევით გზის განაპირას დავრგავთ ფოცლოვან მთის ნეკერჩხლებს. თბილისის მერიის ინფორმაციით, ვერეს ხეობაში დარგული ხეების თითქმის 90%-მა გაიხარა, ხოლო იმ ნაწილს, რომელიც გახმა კონტრაქტორი კომპანია ნოემბრის 1-ნახევარში ჩაანაცვლებს.